ეს დღე ავტომობილელებისთვის ისტორიული დღეა. Სადაც 60 მრბოლელიდან ერთ-ერთმა უნდა დაამტკიცოს, რომ საუკეთესო. Ერთი დღე, ერთი პოდიუმი, ერთი პირველი ადგილი. Მიუხედავად ნერვიულობისა, მიუხედავად დიდი კონკურენციისა, ერთ-ერთმა მრბოლელმა თავი უნდა გაართვას ყველაფერს და ანახოს ყველას თუ რა შეუძლია მას. Ეს არის ყველაზე სწრაფი მონაკვეთი რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომის პადოქზე. Ბეტონები, საბურავების ბარიერები და წყვილებში სიარული. Ამ ყველაფერს ჭირდება გაწონასწორებული და ძლიერი ხასიათი. Ეს არის საქართველოს დრიფტის ჩემპიონატის პირველი ეტაპი. Კონტაქტამდე და მოუწურდა მელაზე. Კონტაქტი სამსონის კონტაქტი სამწუხაროდ კედელთან დაასრულა. Ხოვეთ რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე და ჩვენს უკან არის ძალიან მაგარი მანქანები და ძალიან მაგარი ხალხი, ვინც ბალერშიკოვს ყველა, ვინც ქომაგობს და ვინც დადიხართ აქ. Პირველი ტიპიზონა მეორესაც მიწვა. პატარა კორექცია და ფინიში მიღწეულია. მეორე გარბენი ალექსანდრე ხეროდინაშვილი. ძალიან კარგად აიღო პირველი ზონა, მეორე. მესამე ზონაში შევიდა და მაქსიმალური აგრესიით მიუყვება მეორე ზონა. ძალიან კარგად აიღო, ნახოთ მეხუთე. Zonaში კარგად შევიდა და აგძელებს. ოპოპოპო. კონტაქტით სად გაჩერდა? ჩვენი პრობლემები ჯერ კიდევ ვარჯიშებზე დაიწყო, სადაც შევატყეთ, რომ ძრავი ხრებოდა ხოლმე და კვალიფიკაციაზეც ეს პრობლემა უფრო გამოაშკარავდა. მიზეზი გაურკვეველი იყო, თავიდან ბევრი რაღაცა ვცადეთ, ბევრი რაღაც შევამოწმეთ, მაგრამ ვერ დავადგინეთ კონკრეტული მიზეზი. Უბრალოდ გადავაზღვიეთ ჩვენ თავი და რაც შეგვეძლო ყველაფერი გავაკეთეთ. Ჩვენ ვიყავით ახლა უკვე იმის იმედად, რომ წვილებში ეს პრობლემა აღარ გამეორდებოდა და წვილებში ვივლედით უკვე ნორმალურად. დღეს დრიფტის ჩემპიონატზე ვინც არიან ყველაზე მაგარი მრბოლელები, 99% არის აქ. თემო სამხარზე, რომელმაც გუშინა აწყო მანქანა, კადრებს ჩავსავთ, მეგონი გვაქვს და განახევთ თუ როგორ იყო დალეწილი აი ეს ავტომობილი. წამო განახო კონკრეტულად. ფაქტიურად მარცხენა მხარე ქონდა მთლიანად მოგლეჯილი და ერთ ღამეში ტიპებმა ყველაფერი გააკეთეს, რომ დღეს გამოსულიყო თემო ისევ. მელოდას წარგენა რო არჭირდება, ყველამ კარგად იცით და მისი ავტომობილი არის აქ. ცოტა ძრავის პრობლემები აქვს, სიმართლე გითხრათ, ხმაზე ეგრე ეტყობა, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება და გამოვა, იმიტომ რომ მელოდა ყოველთვის საინტერესო ტიპი იყო ჩვენთვის, როგორც მრბოლელი ძალიან კარგია მასთან სიარული. უმარი, ანუ მეზობელი ქვეყნებიდან ჩამოვიდნენ სტუმრები, უფრო სწორად, ჩვენს უკან არიან ზუსტად განლაგებული. სახელი და გვარები სამწუხაროდ არ ვიცი, მაგრამ მე მესმის რამ ხელა მოტივაცია ჰქონდა ტიპებს, როდესაც სხვა ქვეყანაში ჩადიხარ და ცდილობ იქ შენი პროფესიონალიზმი გამოვალინო და დაამტკიცო რა. და რაც ძალიან მიყვარს, ისეთი ადამიანები, ვინც ხელ ძალის ხმევას დებენ იმაში, რომ ახალი ავტომობილები აწყონ. ერთ-ერთი ჩვენი სტუმარი არის გრიგალა და მისი ახალი GT86-ი. ხო, ეგენი სტუმე შეიძლება ხოლმე. ვიზუალი, ნუ ვიცი, დაშლილია ხა, მაგრამ ჩვენთვის ძალიან მომხიბვლელია, იმიტომ რომ ძალიან ფართო დგას და ძალიან ბევრი კვამლი გაუშვიდა. რა ძრავი გიდებს ამაში, რა ჩადე? 25 კომპრესორი. აქ ბევრი საინტერესო რაღაცას ხედავ, გარდა იმისა, რომ Mercedes-ის ძრავი, ანუ რა ცხენი აქ? ცხენი არის, 6-ის ცხენი არის. საბურავზე? კი. ვაისვაბი გაქვს წინ? აქ ლურჯ დეტალებს ხედავ. ვაისვაბი ალბათ ჩვენ მაყურებელმა უკვე იცის, მოხოვის კუთხე არის, ძალიან ბევრი ხშირად ვახსენებ ხოლმე. Thank you.
ერიტ გულიევი და ალექსანდრე ხეროდინაშვილი დაიძრენ. გულიევია უკაც რა, ლიდერის როლში კვალიფიკაციაში წინი ხო? აი აქ ნახოთ უკვე აწუხებს ხეროდინაშვილი, გაიარა ზონა. შემდეგი კლიპინგი რომელზეც გავარდა ძალიან გარეთ ერიტ გულიევი და დაკარგა კიდეც უკანა ბამპერი. სტილობს კუთხე დაიჭიროს გულიევმა, თუმცა ძალიან უჭირს ხეროდინაშვილთან. Da, ძალიან ჩამორჩა. ცინვალე არის ნამდვილად 999 ნომრით მოასპერეზე ქართველი დრიფტერი. ალექსანდრე ხეროდინაშვილი არის ამ გარბენის გამარჯვებული და სუპერ დაპირისპირება გვექნება უკვე გიორგი კოტუასთან. პირველი კლიპი კარგია, ალექსანდრე დააკვირდით უფრო აგრესიულად, განსხვავებულად. მისდევს გიორგი კი ცინვალე დასრულებს თავისზე დაკისრებულ დავალებას. ჯერჯერობით სამი ზონა კარგი იყო, კლიპინგი მეოთხე და აქ ნახოთ ბოლო ზონაზე როგორი იქნება გიორგის შემიტა. აქ თითქოს ერთ საბურავი დაკარგა ზონა, როგორ ავიწროებს დაკვირდით ხეროდინაშვილი. საოცარი გარბენი, ცინვალე გარბენი, აი ესე კოდუას ავტომობილი ჯერჯერობით თავისით ვერ ბრუნდება სასტარტო ბადეზე. ძალიან სამწუხარო იქნება, რა თქმა უნდა, თუ ტექნიკური პრობლემების გამო გამოეთიშება გიორგი კოდუა. ალექსანდრე ხეროდინაშვილი დაელოდება მას სტარტზე. გიორგი კოდუამ სამწუხარო ტექნიკური პრობლემების გამო ვერ მოახერხა გაგრძელება, რაც იმას ნიშნავს, რომ ბაირანი ხეროდინაშვილის შესრულება. ვენიერი რაკურსი აქვს ალექსანდრეს გარბენი, რისთვისაც დიდი მადლობა დრონის ოპერატორს, რა თქმა უნდა. ალექსანდრემ კი ბაირანი გაიარა ცინვალედ და მოკლედ ხეროდინაშვილი გადადის შემდეგ ეტაპზე. შემდეგი დაპირისპირება არის თემო სამხარაძისა და დაჩი თაქთაქიშვილის შორის და ზუსტად აქედან გამარჯვებული შეგხვდება ჩვენ. პირველი კლიპინგი არის აქ, ძალიან ახლოს იყო დაჩის ხვათაშორის სამხარაძესთან, არის და მან კონტაქტს თავი, აქ უკვე დაეწია მომენტალურად. ნახოთ ეს გაიარეს ზონა, შემდეგი კლიპინგი როგორი იქნება ცხინვალეა სამხარაძე და ნახოთ ბოლო ზონას როგორ გაივლის თემო. კარგად მიყვება მას დაჩი, ბოლომდე რაც შეუძლია ახლოს და ასრულა თემო თავისი დავალება. დავიძარით, შევედით კლიპინგზე. ცოტათი შორს მიყვება და აი აქ შიდო ტრაექტორია. ნუ თუ გაუსწორდა თემოს ავტომობილი, თუმცა ამას ნახავთ გამეორებაზე. დაჩი ძალიან კარგია ლიდერის როლში. აი აქ დააკვირდით როგორი ტრაექტორია აირჩია იმისთვის, რომ შეავიწროოს თაქთაქიშვილის სამხარაძე. მაკოცა კიდევაც წინა მარცხენა საბურავით, წინა მარჯვენა საბურავზე სამხარაძემ თაქთაქიშვილს და დაასრულეს ამ ორმა მონაწილემ ეს გარბენი. ცხინვალე იყო ნამდვილად, კაი შოუ შემოგთავაზა ბოლო ზონაში, განსაკუთრებით თემო სამხარაძემ. ჩვენ უკვე გვყავს ამ წყვილის გამარჯვებული ჟიურის გადაწყვეტილებით. შემდეგ ეტაპზე გადადის დაჩი თაქთაქიშვილი. დაჩი დაუპირისპირდება ალექსანდრე ხეროდინაშვილს. მოკლედ რა წყვილები გვაქვს უკვე ტოპ 8-ში. ალექსანდრე ხეროდინაშვილი, პირველი კლიპინგი გავიარეთ. აქ კუთხე როგორი ეკლება დაჩის ყოველ შემთხვევაში. ოდნავ დააგვიანა შესვლა, თუმცა საბოლოო ჯამში აიღო ბოლო ზონა და ესეთი დანაბარი გარბენი მივიღეთ. მეორე ტოპ 8-ს წვილი. გაიარა და აქ ნახოთ მესამე ზონაში ასისამს ალექსანდრე ხეროდინაშვილი. ჩამოიტოვა დაჩი თაქთაქიშვილი, შორიდან მიყვება დაჩი ალექსანდრეს. როგორი კუთხე აქვს რა აკვირდი ხეროდინაშვილს და საკმაოდ ისეთი უპირატესობით. გამარჯვებული კი არის ალექსანდრე ხეროდინაშვილი, რომელიც გადავა ნახევარფინალში. შემდეგი წყვილი არის მეულუდ მელაძე და გიგა ჭუმბურიძე, ხოლო გამარჯვებული აქედან კი შეგხვდება ჩვენ. როგორც ხედავთ, მეულუდ მელაძე უკეთესად ასრულებს როგორც დავალებას, ასევე მიყოლას, ჩეიზერ რანს და საბოლოო ჯამში მეულუდ მელაძე იმარჯვებს.
თუმცა ამასობაში ჩვენ მანქანას პატარა პრობლემები ისევ დაეწყო კონკრეტულად კი მოტორის ერთ-ერთი სადგამი მოეშვა და საჭირო თავის დროზე ამ პრობლემის მოგვარებას რომ არ დავაგვიანოთ მელუდმელაძესთან გასვლა. საბოლოო ჯამში ჩვენ ფინალში გადავედით, მაგრამ მეორე ფინალის გამოსავლენად საჭირო იყო კირვალას და შალიკას შორის გამარჯვებულის გამოვლენა. საბოლოო ჯამში დაღამდა, იყო რაღაც გაურკვეველი მომენტები, რომელიც უკვე საჯებმა ზუსტად ვეღარ შეაფასეს დაბნელების გამო, ამიტომ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ეს ნახევარფინალი და ფინალი გადაედოთ შემდეგი ეტაპისთვის, ანუ შემდეგი ეტაპი დაიწყება ჩვენი ნახევარფინალი და ფინალით და შემდეგ სტანდარტულად გაგრძელდება მთელი ივენტი. საქართველოს დრიფტის ჩემპიონატის მეორე ეტაპი კი ჩატარდება 25 ივნისს ქალაქ ქუთაისში.